میشه از گانفورد کرد که تنم دیو رو گونی سه به ایراد زد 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 تی کاترام دنی سونا داغ بیستام ჩვენც ვცდილობთ შეწამოთ ღონისძიებები ვაწარმოოთ ძირითადად ღამის პერიოდში რაც ასე ვთქვათ ხელს არ შეუშლის ტურისტ ჩვენ უკვე მოვიცავით თითქმის ყველა აქტიური ზონა ზონებად თქვა დაყოფილი იქ სადაც მასიურად შეიმჩნევა აზიური ფაროსანა უკვე მესამედ გავდივართ შესაძამლი აპარატები ესე იგი გავანაწილეთ ისე რომ თითქმის ყველა სოფელში მოხვედრილიყო დაახლოებით აჭარაში ზუსტად არის 336 სოფელი და თუ პროპორციულად ავიღებთ გამოდის რომ ერთ სოფელზე ჩვენ გავეცით 10 ერთეული შესაძამლი აპარატი